ტაჯიკეთის ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლები ქართულ გამოცდილებას სწავლობენ. დელეგაცია უკვე მესამე დღეა საქართველოში იმყოფება და შემოსავლების სამსახურში შეხვედრებს მართავს. საქართველოს საგადასახადო სისტემაში მიმდინარე რეფორმები, გადამხდელთა მომსახურების სისტემის გამარტივება, გამბაჟების ერთიანი სისტემა. ეს ის ძირითადი პროექტებია, რომელთა მიმართაც ტაჯიკმა მოხელეებმა განსაკუთრებული ინტერესი გამოიჩინეს. დღეს მათ გლდანის მომსახურების ცენტრიც დაათვალიერეს, რითაც დაასრულეს თავისი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში. რეფორმ. ჩვენ გავეცანით ამ სფეროში წარმატებით განხორციელებულ რეფორმებს. გვინდა რომ საგადასახადო პოლიტიკა და ამ სისტემაში დანერგილი სიახლეები ჩვენს ქვეყანაშიც გამოვიყენოთ. თქვენთან ძალიან კომფორტული და მარტივია გადამხდელისათვის მომსახურების პირობები. გავუზიარეთ ის გამოცდილება, რაც არის საგადასახადო სისტემაში განხორციელებული. დეტალურად ვისაუბრეთ იმ სერვისების შესახებ, რომელიც შეთავაზებული გვაქვს გადასახადის გადამხდელებზე. საკმაოდ კმაყოფილები წავიდნენ და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ჩვენს გამოცდილებას ამიან ქვეყანაში გაიზიარებთ.